İm pirobebşi rotsa rusul partiyas love story ak kremtan putintan rotsa vkhedavt rom evrokavshiris droshebi saertsot gaakres im pirobebshi rotsa faktobrivat ruset ukrainis omshi rusul partiyas uchiravs rusetis mkhare amis paralelurat kartvel khals musakhleobas ძარცვავენ რუსულად და რუს ოლიგარქს ბიძინა ივანიშვილს სხვანაირად არ შეუძლია. რუსულად უნდა გაძარცვოს ქართული ხალხი და ამიტომაც არ უნდა ევროკავშირში ცხადია, სადაც ასეულობით მილიონს ვეღარ მოპარავს ქართულ ხალხს და ქართული ხალხის ხარჯზე ვეღარ გამდიდრდება. ჩვენ რამდენიმე კვირის წინ მოვითხოვეთ დოლარის კურსის ცვლილების პარალელურად შემცირებულიყო ტარიფები ელექტროენერგიაზე, გაზზე და წყალზე, იმიტომ რომ ჩვენ როცა მოუმატეს მოსახლეობას ელექტროენერგიის, გაზის გადასახადი, მაშინ აუწყეს რომ აიო დოლარის კურსი ძალიან მაღალიაო და შესაბამისად ამიტომ მოიმატა ტარიფებაო. თუმცა როგორც კი ლარმა გამყარება დაიწყო, ეს არ შეეტყო არავის მოსახლეობას ჭირის დღესავით ზურს ქვითრის მოსვლა, იმიტომ რომ ამ ქვითრის გადახდა მერე ძალიან უჭირს და დღეს აქ დაფაზე წარმოდგენილია ის სქემა და მილიონები, რამდენ მილიონსაც აი ამ დოლარის კურსის ცვლილებით იგებს რუსული ოცნება, ბიძინა ივანიშვილი და უჩა მამაცაშვილი. 2021 წელს და ჩვენ 80 მილიონი დოლარის ელექტროენერგიას ვყიდულობთ წლიდან წლამდე. ამისთვის გჭირდებოდა 264 მილიონი ლარი. აი ახლა დოლარის კურსის შესაბამისად 80 მილიონი დოლარი მომიყიდოთ, დაგჭირდება 206 მილიონი ლარი. აი ამ 58 მილიონ ლარს ჯიპეში იდებენ პირდაპირ მნიშვნელობით. იგივეა გაზთან დაკავშირებით, როცა საქართველო დაახლოებით 300 მილიონი დოლარის გაზს ყიდულობს წლიდან წლამდე. თუ 2021 წელს ჭირდებოდა 990 მილიონი ლარი, რომ ეს 300 მილიონი დოლარი გვეყიდა, რითაც გაზს ვიყიდით, დღეს ამას ჭირდება 774 მილიონი ლარი და სხვაობა არის 216 მილიონი ლარი. აი 264 მილიონ ლარს ამ სქემით იპარავს პირდაპირ მნიშვნელობით ბიძინა ივანიშვილი და სხვათაშორის გუში დავით ნარმანიამ, სემეკის თავმჯდომარემ დაადასტურა, რომ ტარიფების შემცირება შესაძლებელია, მაგრამ არ ამცირებენ, იმიტომ რომ არ იციან როგორ გაგრძელდება ასე ვთქვათ სიტუაცია ქვეყანაში და დოლარის კურსი რა მდგომარეობაში იქნება. ანუ რომ მოიმატოს კიდევო, ამბობს ნარმანია, ხო მოგვიწევს მერე ისევ ტარიფის გაზი დაუდა, როცა დაბალია მაშინ რომ დაუკლონ მოსახლეობას, ამით რა დაშავდება? საუბრობ ელექტროენერგიას და გაზზე, მინიმუმ ელექტროენერგიის შემთხვევაში 4 თეთრის დაკლებას და გაზის შემთხვევაში საუბარია 6-7 თეთრის დაკლებაზე. ჩვენ ნაციონალური მოძრაობა უკვე მიმმართებ დღეს დილით ოფიციალური წერილით სემექს, ვითხოვთ რიგარეშეს ხომის მოწევას და აი ამ ასე ვთქვათ დოლარის კურსის ცვლილებასთან ერთად ჩვენი მოსახლეობისთვის ელექტროენერგიის გაიაფებას და აქვს შეგახსენებ, როცა რუსულ ხელისუფლებაზე ვსაუბრობთ, 2016 წლიდან ბიძინა ივანიშვილმა გააჩინა შუამავალი კომპანია ჩვენსა და ასე ვთქვათ ვისგანაც ყიდულობთ ელექტროენერგიას და აი ამ შუამავალი კომპანიით, რომელიც სავარაუდოდ უჩა მამაცაშვილს ეკუთვნის, დამატებით კიდევ მილიონებს პარავენ ჩვენს მოსახლეობას. ამიტომ დღესვე შესაძლებელია დოლარის კურსის შესაბამისად მინიმუმ 4 თეთრით და 6-7 თეთრით გაზის გაიაფება. ამიტომ ჩვენ ვითხოვთ სემეკისგან სასწრაფოდ სტომის ჩატარებას და გუშინო დაადასტურა დავით ნარმანიამ, რომ ეს შესაძლებელია, ოფიციალურად მოახდინონ ტარიფების კლება ჩვენი მოსახლეობისთვის. მადლობა. კითხვები გვაქვს ბატონო ლევან ხაბერ. მოიწესდო.